მაღლივში მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით კომენტარი მთამსვლელებმა გააკეთეს ტატო ნადირაძის განცხადებით გოლეთიანი ხიდიდან მესამედ გადახტა რაც შეეხება სპეციალურ დამცავ მოწყობილობას ის 6 ვატონა მასაზეა გათვლილი ნადირაძის ვარაუდით უბედურის შემთხვევა ჩამკეტის დაზიანებამ გამოიწვია დაღუპული მარიამ პანდიაშვილის ოჯახში ბიძინა გუჯაბიძე მივიდა თუმცა მან კომენტარი არ გააკეთა კომენტარს არც როუფ ჯამპინგის ორგანიზატორი მთამსვლელი ირაკლი გუჯაბიძე აკეთებს შეგვიდეთ გაჭყდა პირველი გაჭყდაო ეს ორი ცალი პლასმასი მანქანის ჩამკეტი. შემდეგ ესენი რომ გაჭყდა დატვირთვა მოვიდა ორმა თოგზე რომლებიც იყო ამ რუიანებში დამაგრებული და აი ამ რუიანებს გადახოვო ტორმუზებს ეს თოკი უნდა გაეჩერებინათ ყველა ვარიანტში დაეჭირათ მაგრამ აი რა მოხდა როგორ ტორმუზიდან როგორ გამოძრა ეს უკვე ბედისწერის ამბავია უფრო